ახ ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ანუ ვაგრძელებთ პრინციპში ურთიერთობას. ჩვენი ურთიერთობისთვის განკუთვნილი ბოლო საათი გაიხსნა და ეთერშია ჩვენი გადაცემა და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ჯგუფი, რომელიც თქვენ მოგნატრებიათ, ჯგუფი, რომელიც ბრუნდება ესტრადაზე და დაიპყრობს ძალიან მალე ახალი სიმღერებით. ისევ და ისევ თავიდან შეაყვარებს თავის მსმენელს საკუთარ თავს თუ თავებს. ჯგუფი მირაჟი გვესტუმრა, მოგესალმებით ბიჭებო, ცოტა ომახიანი მოსალმება გამაგონეთ მე. ომახიანად მოგესალმებით, მე გამაგონე იყონ ჯერ ჩემი ხმა. უი, არ გესმის? ეს იცირისი ბრალია, რომ გეძებთ 10 წუთია და სად დაიკარგეთ მე ვერ მივხვდი. მოკლედ, როგორ ახართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით? განწყობა არის შესანიშნავი ჩემო თაკო, ესე პირველ რიგში მოგესალმები შენ, მივესალმებ სრულიად საქართველოს, თქვენ რადიო მსმენელს. რა თქმა უნდა, ანუ ახალი სიმღერით ვარ მოსული და ამას თავიდანვე დავაანონსებ და განწყობა შესაბამისად არის იდეალური, იმიტომ რომ ცოტა ისეთ დიდი პაუზა გამოგვივიდა ამ ხელა პაუზის შემდეგ. ახალი სიმღერა რა თქმა უნდა კარგია და ასე ვთქვათ, მოანათა. შენ ძალიან დიდი მადლობა, რომ შენთან მოხდება ეს ამ სიმღერის წითელი კონტროლი. ხო, ესე იგი, მე ძალიან მიხარია ის, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, თქვენი მეორედ მოსვლა. მეორედ მოსვლა ეს. ანუ ეს ხა როგორ გავიგოთ? ცოტა მაღალი რატქმია, არა, ეს როგორ გავიგოთ ხა, ანუ მეორედ მოსვლა. მე სხვათი შორის ეხლა აღიარეთ თქვენ, რომ აი იმ პაუზის განმავლობაში, რომელიც იყო ეს პაუზა, ნუ ჩვენ დრო და დრო მაინც ვეხმიანებოდით ერთმანეთს და მე მართლა ძალიან განვიცდიდი იმ მომენტს, რომ თქვენ ერთი პერიოდი, ანუ თავიდან დაიწყეთ თუ არა, ძალიან დიდი პოპულარულობა მოიპოვეთ აი იმ სიმღერის წყაროზე, არაგზე, აყვავებულ არაგზე, დეკა და ასე შემდეგ, ხო, აღარ ჩამოთვლია ხა ამ სიმღერებს და მე აი რა მოიტანა ეს პაუზა, ხო, და რამდენ ხანს გაგრძელდა იქნებ შემახსენო? სადღაც მე მგონი 1 წელი, ხო, თუ წელიწად ნახევარი. დაახლოებით 2 წელია, ესე იგი ჩვენ გამოგვივიდა ეს, ასე ვთქვათ, ცუდი პაუზა, იმიტომ რომ მართლა როცა ასე ვთქვათ, ადამიანებს უყარხარ, შეიყარებენ სიმღერებს და ასე შემდეგ, მე გინდა რომ შენს გააკეთო, მაგრამ როცა ამის ასე ვთქვათ, მოდი როგორ დავარქვა? ანუ ჩვენ, არა, ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო მოგვიწია ჩვენ გაჩერება, ანუ ჩვენი სურვილით არ გავჩერებულ ვართ